Stelle gesehen. Ich sage 70 Grad extra. Ich gebe 1 mm auf Mokso. Dann gebe ich Acetive. Und dann gebe ich es. Ei. Ach. Ja, Ei. Ach. Nachher. Mokso, Neore, Rikic. Վագծելեք կարկասից մոգսովաս եմ ուղատրի էրիք նակսով։ Ուտի, թան թիտիտ միջ իրավս, առում բլայգոս թանաբարի գարի, ուտի, կեղլը, շեմդեք, վագետըն գիտև նամաց, դա այ ակետան գամում գավսեղլը, լեպի, նխետ, ուգորի, ես լեպիս գանլակի բաս դագվիտիտ, այ ակետան գամում գավս Ertzi, Ori, Sami, Otri, Oki. Magete bizim namaz.
და ეხლა აი ქვედა და სივრციდან გამომაგრდა. 1 1 2 და 3 ნამატი და თვალი ამომყავს აი აქედან. აი აქედან. აი აქედან. მოიწიოდეს კარგად. იმიტომ აქ უნდა მოგწოვო 3 თვალი. ნამატი და აი აქედან ამომყავს ნამატიანი თვალი. გაკეთებ სამ საჰაერო თვალს 1 2 3 გაკეთებ ნამატს და რელიეფი ნუ გავაკეთოთ 1 2 3
ხიდან ვაფიქსირებთ იქით თუ ყველა იყოს თანაბარი თვალი შემდეგ აი აქედან გამომკლავთ ყველაში უნდა გამოვიტანოთ ერთ თვალი. მოვიტიროთ კარგად. კიდევ მოვიტიროთ. მეორე რელიეფური ფორმა. Сов შემდეგ X. მოვაკლებ. Сов 9 მამატიან თვალს.
ყველა მოყვს მალე. აი ესეთი ულამაზესი ნახეთ როგორია ესეთი ულამაზესი ნახტული გაყოფა. დღეს ასე დამგვარად ყველანდელი გაკეთებული დასრულებულია. ნუ დაიწერეთ და ვიდეოს დაუწერეთ თქვენი შეფასება. ხოლო შეხვედრამდე.